ასნილი გვაქვს და არაპარტიულ ვებსაიტ. არაპარტიულ ვებსაიტ იჯები და სხვათა შორის სიგნალში თქვენი კოლეგა ძალიან საყვარელი ადამიანი ნელიკო ვარდიაშვილი უპარტიო არავითარ პარტიული აქტივისტი არ არის, წავიდა ქიზიღზე შეყვარებული უსაზღროთ და დადის სოფელ ხან. წარმატებას უსურვებ, მითუმეტეს შევწყვეტ. გიწრა ისტორია როგორ განვითარდა ხან, გველი ნახა იმ წყალს ადენის სათავეში, ის გადაიღო, იქ რაღაცა გააკეთეს, იქ ამხილა ადგილობრივი წურბელა და ასე შემდეგ, როგორც ეს ხდება და იქამდე მიიყვანეს, ისე დაატერორეს და დააშანტაჟეს დილას მწეს, რომ აღარ მინდაო მეკინჯის ხრო, ვიღაც ვოზდუხა იქ, ვიღაცა ასხინკალა ქვია კაცო, ასხინკალა ერქმეოდა მერიაში იმუშავებს. ეხლა სიღნაღის მერის გასაგონად ვამბობ, მე გეწევი კაბინეტში. Თუ გაქვს უკანა კარები კარგია, თუ არა გააჭრევინე. იმიტომ რომ ვერ გამასრებ და საერთოდ ყველა რაიონში, ყველა სოფელში ბობოქრობენ ასხინკალები, ბობოქრობენ ვოზდუხები. პატარა ბიზნესი. ასხინკალა ქვია გავგები. ასხინკალა ქვია, ხო. მერს. ხო, მერია თუ ვინც არ უფროსი. ბობოქრობენ აი ეს პატარა ბიზნესები, პატარა კალაძეები, პატარა